Așa, șen, iravi filmze, როგორც ვიცით, კადრებშიც გიხილეთ, ამ ფილმის დასრულების შემდეგ მოდერატორიც უნდა ყოფილიყავი, ხო? Მაგრამ არ შედგა მოკლედ ეს დისკუსია, იმიტომ რომ ნებათაღელვა გამოიწვია დარბაში, რაღაც მწვავე და ეს ემოციებით დატვირთული შეძახილები იყო, ხო? Მოდი შეაფასე ფილმი და გითხარი, ელოდი თუ არა მაყურებლის ასეთ რეაქციას, რამ გამოიწვია მათი პროტესტი პირობით. Ho, ce mă urmează, ce eu pierd diru, am ambas smoke body, marta ți o agresat, uzda și de septembrie, da, nu, dre, tabi ste bat gulismob da u context, uzda și de septembrie, ho, da, marta ți, am bragastarea te se energia, zime romelistan mohueba. Am dres bunebrivia, ragastairet akumulirda am darbasshits. Namdulat Nana Janelizis filmi iare Liza aris ekheba ragastairet ertgvari refleksiis mtsteloba mi ese vitqodi romelits ukavshirdeba abkhazetis temas da printsipshi ragastairet gadaazrebas ქართველების როლის ამ ომში სამხედროების კონკრეტულად ეს ფილმი ეყრდნობა წიგნს დღიურებს ანტონას დღიური ასე ქვია ლიატო კლიკიშვილია ავტორი ამ წიგნის და ხო აი ეს უნდა ვთქვათ მოდერატორი უნდა ყოფილიყო უნდა გვესაუბრა მე და რეჟისორს მაგრამ ნუ ეს საუბარი ვერ შედგა იმიტომ რომ ნუ ვერ შედგებოდა Da, ho, tavidan sanam ambaus mouqvebi, ro zalian ar mived movedo, imitom rom rato minchirs mets laparakebdo, sarto zalian rtuli am temaze laparake. Anu, cherti ramdenime plastia, erti ari, shebokmedebiti plasti, chven saubrobt kinoze, da mkhatrul versiaze, raimi ambis, tundats aseti tragikulis, tundats aseti mzimi ambis, meoria am ambis politikuri da istoriuli shemadgeneli. Anu shevlaparakobt am ambavze rogorc istoriaze tu vaphasebt kinematografiul natsarmoebs. Albat kino unda sheaphasos maqurebelma da kinos shephasebis umtavresi kriteriumi es aris estetikuri sagemovnebo ghirebulebitits matchoris, magram filmi romelits ekheba politikur da istoriul ase vtkat ambebs bunebrivia, mitumetes iset ambebs romelits gulis Tramvas, da es tramva, omi, abhazetis omi, da etnicuri tsmenda, kartvelebis gamodevna abhazetidan, uamravi dahotseli adamiani, hom, es ari zalian tkivneuli, zalian tramvuli, da saertodats, principshi sanam ushualot filmze da ambavze gadavidodet, tad arts mida ro zan sitva gamigzeldes, albat mteli gadatsebis ganmalobashi daubrundebit metaklebat am temebs isedats, saertodats mevpikrob ro mediashi an ai aseti tipis sivrceshi zalian rtuli aset tramvul temebze laparaki da titkmis sheuzlebelits imito ro adami zalian datsulat unda gznobdes tavs rom ai es amotkvas anu ai sam tkivils am chrilobebs shekhos es zalian mzimerama kho ertits unda vtkva dasaqisshive imis da miukhedabat filmi rogor mokts'os an ar mokts'os ხელოვნების თავისუფლება უნდა იყოს დაცული. Და ნებისმიერი ტიპის, თუნდაც სამართლიანი ან სხვაგვარი დამოკიდებულება, რომ ფილმი უნდა აიკრძალოს ან მაყურებლამდე არ მივიდეს, რომ უნდა არსებობდეს ვიღაცა ცენზურის სამსახათო ეს არის მიუღებელი ერთმნიშვნელოვნად. Ცენზურა არის აბსოლუტურად ყველა ნიშნით მიუღებელი და ჩვენ ისეთ დროს შევცხოვრობ, სადაც საზოგადოებაც გარკვეულწილად აწესებს ზოგჯერ ტაბუებს, ზოგჯერ კი არა ხშირ შემთხვევაში. ხო, არა მარტო ჩვენთან. საზოგადოება თავის რეაქციით უნებურად ტაბუს აწესებს. თავის თავაცხადი. ამიტომ ეს აქვე დასაწყისშივე უნდა ვთქვათ, რომ ცენზურა დაუშვებელია და ფილმი უნდა მივიდეს მაყურებლამდე, მაყურებელმა უნდა შეაფასოს და ყველას უნდა შეეძლოს ფილმზე აზრის გაბო. აზრის გაბო, ყველას, რა საკვირველია. Nu, da, cargia tu că film si se șeva pasep, de setot nebismir, n-ați armoi,
მას შემდეგ რაც ფილმსაც ვნახავ და ტექსტსაც ამეკითხავ. აი ცნობილი ფორმულა საბჭოური, არც ამეკითხავს, მაგრამ ვგმობ. განაჩენს გამოვუტან ისე რომ სხვათა მონაყოლით გამოვიტან დასკვნას და სხვათა ინტერპრეტაციით. ინტერპრეტაციები შეიძლება იმდენნაირი და ისეთნაირი იყოს, რომ საბოლოო ჯამში რეალობა ვერც მოვიხალთოთ. ამიტომ ეს ერთია. ეხლა რაც შეეხება თვითონ უშუალოდ, ხო, ფილმი რომ დამთავრდა, იქ ვთქვათ აუდიტორია იყო, და აუდიტორიის ნაწილმა ტაშიც დაუკრა, მაგრამ იყო ხალხი, ადამიანები, რომლებიც უმეტესწილად იზოლებით გადაადგილებულები ადამიანები, რომელთაც რომელთა სახლებიც აფხაზეთშია, ხო, და ანუ ახალგაზრდა ადამიანები, პატრიოტები, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე, ბევრსაც მათგანს ვიცნობ, რომლებიც უბრალოდ უაღრესად ემოციურად, საკმაოდ აგრესიულადაც. Ეს არის პრობლემა ამ ფილმში მათთვის, ამ ადამიანებისთვის, ვაშა. Იცი რა არის, მათ მაგივრად მე ვერ ვილაპარაკებ, მაგრამ როგორც ჩანს აღმოჩნდა თვითონ ავტორების დამოკიდებულება, რაღაცნაირად იმგვარი თვით რეფლექსიისა, მე ესე ვიტყოდი, რომელიც თითქოს და სურათს აბუნდოვანებს. ანუ რას გულისხმობ? Ჩვენში შემთხვევაში, აი ამ თემას რო შევეხოთ, უბრალოდ არ მინდა რომ ძალიან ისეთ ღრმად შევიდეთ პოლიტიკურ და ისტორიულ ტერმინოლოგიაში. Ჩვენ შემთხვევაში ვურევთ ტერმინს ეთნიკური წმენდა, გენოციდი და სამხედრო დანაშაული, ომის დანაშაული. აი ამ ტერმინების აღრევა და ადგაბნა ზოგადად ფილმის კონტექსტში, წიგნის კონტექსტში და ასე შემდეგ, ეს მე ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი შეცდომა არ შეიძლება. ანუ ეთნიკური წმენდა არც იმას ვამბობ, რომ ჩვენ არ უნდა გადავხედოთ ნებისმიერ შემთხვევაში, არ გეგონოთ, ანუ ამიტომაც მიჭირს ლაპარაკი, რომ არ მინდოთ თქვა ფილმი შევაფასო. ჯერერთი ისედაც აქვე უნდა თქვა, რომ ნანა ნიშნით ხალხის გამოსახლება სრული შემადგენლობით ტერიტორიიდან ქვია ეთნიკური წმენდა. ეთნიკური წმენდა მორჩა და ეთნიკური წმენდა ჩატარდა ქართველების მიმართ. ხო, ქართველები გამოდევნეს 300,000 ქართველი. კლუბები ასე შე სამხედრო დანაშაულები და ომის დანაშაულები, რასაკვირველია, ომში ომის შემზარავია. ეს ომის ნებისმიერი სახით რომანტიზება, ეს კიდე ამ ტრადიციაზე ჩვენ მერე შეგვიძლია ვისაუბროთ, ომის რომანტიზების ტრადიციაზე. ომი არის ბინძური, ჭუჭყიანი, სისხლიანი და ავადმყოფური მოვლენა, кошмари. მაგრამ ზოგად ისტორიული ფენომენოლოგიის თვალსაზრისით ეთნიკური წმენდა, ეს ტერმინი ისტორიულად უკვე დამკვიდრებული ტერმინი საქართველოს მიმართ, საერთაშორისო ორგანიზაციების მიმართ და სხვადასხვა. რასაკვირველია, აბაზე თუ გნებავთ, ვისაუბრობთ, რომ მე მგონია შეხება იგივე თუნდაც აფხაზ ავტორებთან, ცხინვალიდან ჩამოსულ ასე თქვა ჟურნალისტებთან და სხვადასხვა გაეროს ეგიდით რამდენჯერმე იყო და საკუთოდ ძიმე შეხვედრები იყო, მაგრამ ასევე ძალიან საინტერესო, იქაც გავაცნობიერე, როგორი მნიშვნელოვანია, რომ რუსეთის მზაკვრულობისა და ისტორიული დანაშაულის კონტექსტში ჩვენ დავინახოთ ასევე, რომ ხარე არის აფხაზიც. აფხაზის ტრაგედია, ანუ აფხაზის პოზიციაც არსებობს. ანუ ხშირ შემთხვევაში, ანუ თვითონ ტერმინიც, რომ ეს რუსეთ-საქართველოს ომი, არასაკვირველია, რუსეთ-საქართველოს ომია გლობალურად, ისტორიულად, იმიტომ რომ რუსეთის პრობლემაა საქართველოს თავისუფლება. მაგრამ აფხაზი კონკრეტულად და ეს ძალიან სერიოზული თემაა. საერთოდ რატო უნდა მოშორდეს პასუხისგებლობა თუნდაც აფხაზს? თუნ ანუ ხო, მხარეა, კონფლიქტი, ეს უნდა კარგად გესმოდეს. ეხლა ფილმის შემთხვევაში, ფილმში აქვე უნდა ვთქვა ისიც, რომ ნანა ჯანელიძე არის შესანიშნავი რეჟისორი და ეს კონსპიროლოგია, რომ ან რაღაცნაირად ეს განზრახ რაღაცა, უნდა ნახოთ ეს ფილმი და თვითონ გამოიტანოთ დასკვნა თქვენი გემოვნების შესაბამისად. ანუ აქ პრინციპი კონტექსტის ხო გასათვალისწინებელია, ვაშა, ხა ნანა ჯანელიძე არის თეა წულუკიანის ერთ-ერთი მთავარი კრიტიკოსი. და ოპონენტი და წუტიანიც ახლა ოცნების მინისტრი, რომელიც ახლა რუსული კანონის და რუსული ეფესბეს აგენტურის ასე ვთქვათ გამამტკიცებელი ხელისუფლებაა, საყვედურობს ნანა ჯანელიძეს ფილმისთვის ახლა დამოკიდებულება. ხო, ოპოზიცია ხათეა, მან მოეწონა თელი სამინისტრო. აი ესეც ასეთრო შეკითხვაა. ხო, მან თქვა რომ დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ფილმი იმის საპირისპიროს არ ამბობს, რასაც მე სტრასბურგის სასამართლოში ვამტკიცებდი. ტოკიო არ ამბობს. ო არა, ეგენ სტრასბურგის სასამართლოში ამტკიცებდნენ, რომ ომი მიშამ დაიწყო. სინამდვილეში ეგუნდოდათ. მე უბრალოდ შეიცვალა მსოფლიო კონტექსტი, თორე კოცები ამტკიცებდნენ, რომ ომი სააკაშვილმა დაიწყო.
E guaxsosep. Ho, ra sam tkitsebde, kha tsulukiani ras kwa jerebs kushin tsmoqta rambalze ro sakartvelos interesebs itsa da rusebs tsinaamde. Tsulukiani, tsulukiani tavistavats khadiqli iqenebs am shesazleblobas edobe dabali makiavelizmi ragatsa primitivuli maketi makiavelizmis rom nana jenelidze sakhla mis oponents romets akritikebs nana jenelidze kulturis saministros modaloba rasakvermeli. Omtan mimartebashi 2008 qlis omsguris khmob. Kho, tavistavats khadiqli.